14 ოქტომბერს კომპანია Aurora Medical-ის ორგანიზებით რედისონ ივერიაში ჟეტემას დღე გაიმართა. ღონისძიებაზე მოწვეული იყვნენ სამხრეთ კორეის წამყვანი პლასტიკური ქირურგები, კონფერენციამ 400-ზე მეტი ესთეტიკოსი, კოსმეტოლოგი, დერმატოლოგი და პლასტიკური ქირურგი გააერთიანა. სემინარის სპიკერმა იონგჯინ პარკმა პლასტიკური ქირურგიის დოქტორმა ტუჩის აუგმენტაციის თანამედროვე მეთოდებზე ისაუბრა. მან ყურადღება გაამახვილა იმ პრობლემებზე, რაც შესაძლოა სხვადასხვა პროცედურებს მოყვეს. კერძოდ საუბარი იყო ფილერით გამოწვეულ სისხლძარღვოვან გართულებებზე და მათი გადაჭრის გზებზე. Კორეიდან ჩამოვედი ამ ღონისძიებაზე დასასწრებად. გაოცებული ვარ და მიხარია, რომ ლექციას ძალიან ბევრი ექიმი დაესწრო და ინტერესი დიდია. იმედი მაქვს, რომ ჩვენი ლექცია ექიმებსა და ესთეტიკის ცენტრებს ბევრ ამაში დაეხმარება. ვიმედოვნებ, რომ ჩვენი თანამშრომლობა და შეხვედრები გაგრძელდება და მომავალში ბევრი შანსი გვექნება სიახლეების შესასწავლად. მოწვეულმა სტუმრებმა ბევრი რამ შეიტყვეს მეზოთერაპიის უახლეს მიდგომებზე და ეგზოსომებზე, რომელიც ახალი სიტყვაა ესთეტიკურ მედიცინაში. აღსანიშნავია, რომ Aurora Medical-ი არის კორეული კომპანია, შეტემას ექსკლუზიური წარმომადგენელი საქართველოში, რომელიც 2023 წელს დაარსდა და მისი დახმარებით ქართველმა ექიმებმა ბევრი მნიშვნელოვანი ინფორმაცია მიიღეს. თბილისში გამართულ ღონისძიებამდე Aurora Medical-ის ინიციატივით სამხრეთ კორეაში გამართულ სიმპოზიუმ ქართველოდან 30-მდე ექიმი დაესწრო. სიმპოზიუმს 6 ქვეყნის წამყვანი ექიმები ესწრებოდნენ და მათ შორის იყო საქართველო. შთაბეჭდილების ქვეშ ვარ, რადგან ღონისძიებას ძალიან ბევრი ექიმი დაესწრო. როგორც გავიგე, ექიმები ბათუმიდანაც ჩამოვიდნენ, რომ ჩვენს ლექციას დასწრებოდნენ. სასიამოვნოდ გაუცებული ვარ, რომ შესაძლებლობა მოგვეცა გაგვეხსნა ასეთი მასშტაბის ღონისძიება. ფიქრობ, ყველაფერმა ძალიან კარგად ჩაიარა. აღსანიშნავია, რომ ჟეტემა 2001 წელს სამხრეთ კორეაში დაარსდა და მისი მიზანია მაღალი ხარისხის ესთეტიკური და სამედიცინო პროდუქტების შექმნა, რომლებიც აკმაყოფილებს გლობალურ სტანდარტებს. ჟეტემა აწარმოებს ეგზოსომებს და ძაფებს სახის ლიფტინგისთვის. კომპანია სპეციალიზირებულია ისეთი პროდუქტების განვითარებაში, როგორიცაა ჰიალურონის მჟავის ფილერები, ბოტულინური ტოქსინები და სხვადასხვა კანის მოვლის საშუალებები. ჟეტემას პროდუქცია ფართო ოთ გამოიყენება პლასტიკურ ქირურგიაში, დერმატოლოგიაში და ესთეტიკურ კლინიკებში. ჟეტემას წარმატება ეფუძნება ინოვაციურ ტექნოლოგიებს, კაცრ ხარისხის კონტროლს და უსაფრთხოებაზე აქცენტირებას. კომპანია მოიპოვა მრავალი საერთაშორისო სერტიფიკატი, რაც უზრუნველყოფს მის პროდუქციას მსოფლიოს სხვადასხვა ბაზარზე, მათ შორის აზიასა და ევროპაში. დღეს ჩატარდა უპრეცედენტო ღონისძიება საქართველოს ისტორიაში. ჩვენ ყავდა ჩამოყვანილი კორეიდან პლასტიკური ქირურგი დოქტორი პარკი, რომელიც დაატრეინინგა საქართველოს ფარგლებში 420 ექიმი, მათ შორის აგრიან ექიმები კოსმეტოლოგები, ასევე ყავდა მოწვეული დერმატოლოგები და პლასტიკური ქირურგები. ძალიან გვიხარია, რომ საქართველო ისე სწრაფად ვითარდება, რომ ჩვენი ექიმები მიდიან საზღვარგარეთ, ამ შემთხვევაში სამხრეთ კორეაში ტრენინგის გასავლელად და მერე შემდგომ უკვე სამხრეთ კორეიდან პლასტიკური ქირურგები ჩამოდიან ჩვენთან საქართველოში იმისთვის, რომ დაატრენინგონ ჩვენი ექიმები, კოსმეტოლოგები და ჩვენი პლასტიკური ქირურგები. მე ვთვლი, რომ ეს არის ძალიან დიდი წარმატება. მიხარია, რომ ეს დღე ისე კარგად ჩატარდა და იმედი მაქვს, რომ კიდევ ბევრი წარმატება ამ კომპანიას Aurora Medical-ს ელოდება წინ. უნდა აღინიშნოს, რომ რედისონ ივერიაში მოწვეულმა სტუმრებმა თეორიულ და პრაქტიკულ ცოდნასთან ერთად ზღაპარში იმოგზაურეს, რადგან მათ შესახვედრად მუსიკალური ჰანგების თანხლებით უამრავი ლამაზი სივრცე მოწყობილია.